არის მომენტები, როდესაც ბუნება დუმს. გზა თავისუფალია. ქარიც კი ჩუმად ქრის და ამ დროს მისი ხმა ისმის. არა, ეს მონსტრი არ არის. თუმცა ის უფრო საშიში, ძლიერი და ბოროტია. ეს უბრალოდ სპორტული ავტომობილი არ არის. ეს არის ამერიკის გამოწვევა. მთელი მსოფლიოს წინააღმდეგ. ეხლა მანქანაზე უნდა თქვა რაღაც, მაგრამ მანამდე გეტყვით, რომ Instagram-ზე გამომყევით, სადაც ესეთი გადაღებებიდან ფოტოებს ვაქვეყნებ ხოლმე, ამის გარდა გამოკითხვებს ვაკეთებ სტორებში, სადაც შეგიძლიათ ჩაერთოთ და ზოგადად ძალიან ბევრი საინტერესო კონტენტი ნახოთ ასევე Instagram-ზეც. 70%-ს რეგულარული მაყურებლის არ აქვს გამოწერილი არხი. ამიტომ უბრალოდ დააჭირეთ subscribe ღილაკს, რომ უფრო ბევრი გავხდეთ და ჩვენ შევძლოთ უფრო მასშტაბური პროექტების შემოთავაზება თქვენთვის. 3 კორვეტი ყავს წარმოდგენილი და რა თქმა უნდა 3 სხვადასხვა X-ი აურჩიეთ და ფერებში ზუსტად ჩაჯდა. ის შეიძლება შავი გეგონოთ, მაგრამ რეალურად ლურჯია. ყველა ვიდეოში Areonis X-ებზე გესაუბრებით ხოლმე და ეხლა მინდა რომ გესაუბროთ ასევე Areonis signature ხაზზე, რომელიც არის სმაილები. სხვადასხვა ემოციებს გამოხატავს, შეგიძლიათ თქვენ ხასიათს შეუსაბამოთ თქვენი სმაილი. სანამ მანქანებზე საუბარს დავიწყებ, მინდა რომ ჩემი მეგობარი დავუპატიჟო, გაგაცნოთ. ძალიან საინტერესო ადამიანი. ასევე აი შუა ბეტეს ამჟამინდელი პატრონი, რომელიც არის ამ ორისგან განსხვავებით მექანიკური კოლოფით. გაიცანით მეგობრებო ნიკა. მოგესალმებით. მოგესალმებით შენს მაყურებელს. ნიკა არის ძალიან საინტერესო ადამიანი, როგორც ძალიან გითხარით და რატო? ავტომოყვარულია ჩვენსავით, ბაიკერი. კიდე არის ერთი რაღაც, მაგრამ მაგას ახალ წლამდე გასაიდუმლოებულად დავტოვებთ. ახლა რამდენი მანქანა გყავს? 25. ნიკას აქვს ძალიან საინტერესო ავტოკოლექცია. ძირითადად არის ძველი მანქანები, გამოირჩევა რამდენიმე თანამედროვეც, მაგალითად მე-7 თაობის კორვეტი. ჩვენ ვესტუმრეთ მას მის გარაჟში და არა მარტო ავტომობილებზე, ზოგადად ძალიან ბევრ საინტერესო საკითხებზე ვისაუბრეთ და შემდეგში უკვე მაგ ვიდეოსაც აუცილებლად შემოგთავაზებ. ახლა კი რაც შეეხება ჩვენს ავტომობილებს, ეს ძალიან ლამაზი ფერის კორვეტი არის მათეს კორვეტი, ასევე მათესი YouTube არხიც გამოიწერეთ, გეცოდინებათ დრიფტერი, ავტოსპორტს ვინც ადევნებ თვალს. აქეთ არის ჩვენი ძმა და მეგობრის ავტომობილი. ეს არის Z51 LT3. ჩემი კორვეტიც Z51-ია, LT1, მექანიკური გადაცემათა კოლოფით. თითქმის სულ ქარხნულია, რასაც უყურებთ. გაკეთებული და გაძლიერებული არაფერი არ აქვს. ქარხნულ მოდიფიკაციაში საკმაოდ გასართობია და მით უმეტეს თუ მექანიკური კოლოფი აქვს და ოდნავ რაღაც გართობა გინდა შენ გემოზე. აი მექანიკური კოლოფის ეგ მომწონს, რომ შეგიძლია ეგრეთ წოდებული ცეპლენით, როცა გინდა თარებაში გაერთო. ხო, გაერთო. ამას ცოტა მეტი სიჩქარე სჭირდება მეორეში, რომ კარგად გამოთხოვნა და პირველშივისაც არის ძირითადად საკატაოდ უნდა თხოვნა და მაგისთვის ავტომატიც ანუ მე ვფიქრობ, რომ კორვეტს ყიდულობ უფრო სამარიაჟო და საკატაოდ და ხო ყურადღების მისაქცევად ამ როხროხა 6.2 ლიტრიანი 8 ცილინდრიანი ძრავით. რომელიც ფერარს გააქვს. ხო, ანუ ეგ არის რა. საბოლოო ჯამში კორვეტი ყველა უთანხმდებით, რომ არის იაფი ალტერნატივა და ამერიკამ ასე ვთქვათ ძალიან დიდი საფიქრალი გაუჩინა მის კონკურენტებს, თუნდაც ევროპელებს. იგივე პერფორმენსი, იგივე ციფრები, რაც შეიძლება სხვა მანქანას ჰქონდეს, ჩქარდებოდეს მაღალ სამებში ან დაბალ 4 ქვემოთ, მოკლედ 0-დან 100-მდე. კონდეს 400 პლუსი ცხენის ძალა, ესეთი ხმა, ესეთი ვიზუალი, მინიმუმ 2 მაგი ფასი ღირს. უფრო 3 მაგიც. 3 მაგით შეიძლება კი გააჩნია მანქანებს. ფასით ყოველთვის მოგებული რჩება კორვეტი და ამიტომ არის საკმაოდ პოპულარული ჩვენს ქვეყანაშიც. იმას გამოვარჩევდი, რომ ეს არ არის muscle car, ეს არის უფრო
სპორტკარისკენ უფრო არის წასული და აი მაგალითად მუსტანგებს რაც ახასიათებს მაყურებლისკენ რო იწევს ეგეთი რაღაც არ აქვს ძალიან დაბალანსებულია ძალიან კარგად იმართება დეილი კარის შემთხვევაში გვაქვს საკმაოდ კარგი სათავსო სივრცე ეხლა შენ მითხარი როგორც პატრონმა სამი მიზეზი რატო უნდა იყიდო კორვეტი იაფია პირველი შესაბამის სეგმენტში უალტერნატივოა საკმაოდ გამძლეა აგრესიული სიარულის დროს არ არის ესეთი ფუჭებადი და ყოველდღე სერვისი არ ითხოვს და მესამე ყოველდღე შეგიძლია გამოიყენო რა ისე რომ არ გეგონოს რომ სპორტული მანქანით ხარ და ორი სავარძელი რო გაქვს თუ არ ყავს ესეთი ოჯახი რომ რაღაც 3-4 ბავშვი ატარებს სკოლაში რატო ვერ ჩაეტევი ძალიან სამართლიანი სამი მიზეზი იყო და ეხლა მითხარი სამი მიზეზი რატო არ უნდა იყიდო კორვეტი იმიტომ რომ უკვე ბევრია და შეიძლება ბევრი შეგხვდეს შემნაირი ავტომობილით, იმიტომ რომ პორშეების და ფერარების პატრონები ცოტა დაჩაგრული თვალით გიყურებენ დასაჩაგრი თვალით უფრო სწორად და მესამე რა ვიცი, ბევრს წავს. არ წავს ბევრს. რამდენს წავს? თუ მოინდომებთ 13-ს, 14-ს. ეხლა შენ თუ ახალს ტოვებ ხოლმე დაღმართი და აკრობ. 15-ს, პლუს-მინუს 15-ს. რაც მსგავსი ცხენებიანი მანქანისთვის ძალიან ისეთი ოპტიმალური. 8 ცილინდრიანი ძრავისთვის დამხელა. მაგდენი მინუსი არ აქვს რა, ის ორი მინუსი მე მგონი საკმარისია. იმაზე რა აზრის ხარ, რამაზე როა აწყობილი სპორტული მანქანა. მაგარი, სტაბილურობას და ძალის შეკრულებას ძალიან ხელს უწყობს. ეს ავტომობილი რომ რამაზე არ იყოს ამდენი ფიბერი ერთად თავს როგორ მოიყრი და მჭიდროდ ცოტა კითხვის ნიშანია და ალბათ მაგიტომაც ხო მაშინ ალუმინი უნდა იყოს. კიდე დაცვა რა, რამე რომ მოხდეს ძალიან სქელი მეტალის რამ აქვს, რაც მარტივად არ ზიანდება ეს ძალიან დიდ შეჯახებას. ან დარტყმა არ მოდის ინტერიერამ სალონამდე ასე ერთად შეკრულია და ყველა მხრიდან დიდი რკინის ასე რომ ვთქვა დუგის დაცვის ქვეშ ხარ. დარწმუნებული ვარ საქართველოში ბევრს უნდა კორვეტის ჩამოყვანა ამერიკიდან. რაშიც დაგეხმარებათ Carline Auto Import-ი, რა თქმა უნდა, საუკეთესო ვადებით და საუკეთესო ფასებით შეგიძლიათ მიმართოთ. სექტემბრის თვეში გქონდა აქცია ჩვენს გამომწერებზე $200 ფას დაკლება, რომელიც ოქტომბერშიც გადავაგრძელეთ. ჯერ Carline-მა არ იცის, მაგრამ ამ ვიდეოს რო გაიგებენ და დაგიკლებენ მაინც ჩვენს გამომწერებს, ასე რომ ოქტომბრის თვეში შეგიძლიათ ისარგებლოთ ამ შეთავაზებით. ვისაც უნდა ამერიკიდან ჩამოყვანა კორვეტის. აი მაგალითად გაქვს გატეხილი რომელიმე დეტალი. მოდი ავიღოთ ფრთა. ფრთა გაქვს გატეხილი. რადგან ფიბერია, ეს ფრთა ანუ უნდა მოხსნა და ახალი დააყენო, მთლიანად შეიცვალოს თუ არის აღდგენის ვარიანტი. აღდგენა შესაძლებელია, თუმცა ვიზუალის დეტალები რაც ჩანს, ფიბერის დეტალები არც ისე ძვირია და ნუ შეცვლა ჯობია, რა თქმა უნდა. თუ ავტომობილის ჩამოყვანას ამერიკიდან გეგმავ, მაშინ შენ თანხა აუცილებლად დოლარში დაგჭირდება. ვალუტის გადაცვლას კი კურსი ჯიზე ყველაზე სწრაფად, მარტივად და საუკეთესო კურსით შეძლებ. სახლიდან გაუსვლელად დაზოგავ დროს, ენერგიას და რაც ყველაზე მთავარია, თანხას. კურსი ჯიზე შეგიძლია გაცვალო ნებისმიერი ვალუტა საუკეთესო კურსით. შენ შეგიძლია ახლა უცებ ჩამოთვალო 5 რამ, რაც ძალიან მაგრად მოგწონს ამ მანქანაში. შენ პირადად რაც მოგწონს. გონიათ რომ ღირს ახლობით 3-4 ძვირი ვიდრე რეალურად. სულ ეგეთ მანქანებს არ ჭირდება. ადამიანებს ალბათ გონიათ რომ ძალიან სუპერკარია და ფერარი ან ლამბორგინი. სწრაფია, ნელი მანქანა არ არის, საკმაოდ სწრაფია. ამ საფასო სეგმენტში ალბათ ერთ-ერთი სწრაფია. კუპეებში და ცოტა ვიზუალურად აგრესიულ ავტომობილებში და ნუ ისევ არ ფუჭდება რა ეგ მთავარი პლუსი არის მანქანას რომელსაც მაქსიმალურად უდიერად ებყრობი და სიამოვნებას იღებ და არ გაწვალებს პირველი პლუსია ალბათ პრემი რო ავიღოთ ან AMG იქ რო რაღაცები თავს გამოიჩენს აქ ნაკლებად აქ ნაკლებად ეხლა 5 რაღაცა რაც არ მოგწონს და რასაც გააუმჯობესებდი შენზე რო იყოს დამოკიდებული თუ მე დაგეხმარები პირველ რიგში ნაპასტყავია გამოყენებული ეგ ძალიან მომწონს რომ ნაპასტყავია გამოყენებული, მაგრამ არ მომწონს ეს ნაპასტყავი როგორც არის შეკერი. იმის მის ბიუჯეტური მანქანა, Chevrolet-ია, მაინც კი კორვეტი ახლა ცალკე დაიბრენდა. უფრო მეტი მინდა, კი, შეიძლება ცოტას ვიხდი, მაგრამ დამიმატე რაღაცა $2000 და ის ნაკერი მინდა რომ კარგად იყოს. ჩემი აზრით ძალიან მეგობრული სახე აქვს ამ საბაზოს და ცოტა მეტი აგრესია მინდა. ამის შემთხვევაში მაგალითად ესეც ხო ბეისია, მაგრამ დამატებული აქვს უკვე ფენდერები ხო რა, იდეაში და შუაში ეს პაროგი ეს უკვე რაღაცა მეტს მაძლევს ვიზუალში და უკვე მომწონს. 0.51-ს აქვს უფრო მაღალი ხარისხის მატერიალები შეგინთ გამოყენებული. ასევე აქვს სხვა გამშვების სისტემა და მაგნეტიკ რაიდი რას. მაგნეტიკ რაიდი ხო, რაც დაკიდება არის უკეთესი. ანუ ცოტა უფრო პერფორმანსზე ორიენტირებულია, მაგრამ ციფრები არ გვეცვლება. 460 ცხენი. 460 ცხენი. 630 ნიუტონმეტრი.
რაც მაგ ზონაში საკმაოდ კარგი ციფრებია. ზონა 1450-1500 მერყეობს. ტექნოლოგიები საინტერესოა თავის წლებისთვის, მაგრამ დღეს უკვე მოძველებულია ცოტა. თავის დროზე კორვეტისთვის გაიყო, მით უმეტეს C6-ის მერე ძალიან დიდი ნახტომი იყო, მაგრამ მე მაინც C6 მირჩევი. რა თქმა უნდა. შენც ხო? რა თქმა უნდა. 0-დან 100-მდე ჩქარდება 3.8 წამში და მოდი ახლა სანამ გავიყინეთ აქედან 0-დან 100-მდე ავჩქარდეთ და გზაში ვისაუბროთ უკვე ავტომატურზე ცალკე და მექანიკურ გადაცემათა კოლოფიან C7-ზე ცალკე. ნიკო ლექტორის Instagram-ი გამოიწერეთ, ძალიან საინტერესო მანქანებს ნახავთ. საინტერესო ავტომობილები გიყვართ ერთ ფარეხში. ერთად თავმოყრით. თუ არ მოგეწონათ ეს პიროვნება, შეგიძლიათ კომენტარებში დაწერთ. პირდაპირ დაწერთ. არ მოგვეწონა, თუ მოგეწონათ, შეგიძლიათ დაწეროთ, რომ კი საინტერესო ადამიანია და ესეთი ვიდეოს იდეა აქვე დავაანონსებ კონკურენტი მანქანები რომ შევადაროთ. რაც შენ გევასება და იმის კონკურენტი რაც მე მევასებ. მაგარია, შევადაროთ. მოგესალმებით მექანიკური გადაცემათა კოლოფიანი C7-ით და მოდით დავიძრათ, ხმასაც მოусმინეთ. ორი აზრი არ არის იმაში, რომ ესეთ მანქანას უნდა კონდეს აუცილებლად მექანიკური გადაცემათა კოლოფი, იმიტომ რომ აქამდე მოვედი ავტომატური კოლოფით და ეხლა ისეთი განცდა მაქვს, რომ ყველაფერი ჩემს ხელშია და ზუსტად ვაკონტროლებ აბსოლუტურად ყველაფერს, შეგიძლია რევმეჩები გააკეთო. ან სულ არაფერი არ ქნა, უბრალოდ ეს პროცესი საერთოდ სხვა შეგრძნებებს იწვევს და საერთოდ სხვა სიამოვნებაა. განსაკუთრებით ესეთ ავტომობილში, რომელიც არის ძლიერი, როხროხა, რაღაცა მამაკაცური ავტომობილია, მაინც კორვეტი სუფთა სისხლის ამერიკელია, მიუხედავად იმისა, რომ რაღაცეებში მაინც სადეს რომ ცოტა ევროპისკენ წასულიყვნენ. და მექანიკის ყველაზე დიდი პლუსი ის არის, ესე მიდიხარ და შეგიძლია უცებ გაცურდე, რასაც ავტომატური კოლოფით სამწუხაროდ ვერ შვები. ეს რევმეჩის ღილაკები ძალიან უცნაურია, ანუ მე მგონი რომ ავტომატური კოლოფისთვის და მექანიკური კოლოფისთვის ზუსტად ერთ და იგივე საჭეები გამოუშვეს, ცალ-ცალკე რო აღარ გაეკეთებინათ და ამ ღილაკებზე გააკეთეს რევმეჩი. აი, რევმეჩიც გაგვიკეთა. ტაიპერის ვიდეო რო დავდე, იმას ჰქონდა ეს რევმეჩები და ძალიან მომეწონა და ნამდვილად არ მეგონა ამასაც თუ ექნებოდა და სხვათა შორის Civic-ზე დაწერეს ესეთი კომენტარი, მაგას რომ 3 დუდუკი აქვს, ხო, უკანო რას გავს, ანუ 3 გამშვები რომ ამას 4 დუდუკი აქვს მეგობრებო. და მე ძალიან მომწონს ეგ დუდუკები, იმიტომ რომ უხდება. არა, აუცილებლად მე პირადად დაუფიქრებლად შევიწენდი კორვეტს მექანიკური გადაცემათა კოლოფით, ჩემთვის რო ვყიდულობთ. დაუფიქრებლად. აქაც შეგვიძლია გართობა. გადაცემათა კოლოფის ბერკეტს აწერია 8 speed. ეს მანქანა გამოვიდა 2014 წელს და მაშინ საბლატაო იყო 800 ჩქარიანი გადაცემათა კოლოფი. მაგრამ მას შემდეგ გავიდა უკვე 11 წელი და ახლა სასაცილოდ გამოიყურება ის, რომ აი ესე 800 ჩქარე აწერია. უბრალოდ კორვეტის ლოგო რაც არის აგერ, ეს რო იყოს მხოლოდ და ისე 8 speed არ ეწეროს, უფრო კარგი იქნებოდა ჩემი აზრით. ძალიან კარგად იმართება მანქანა, წონის გადანაწილება აქვს კარგი, თან სუბუქია, ასე თუ ისე მაინც სუბუქია. თავის დროისთვის ძალიან დიდი პროგრესი იყო C6-ის შემდეგ, თუნდაც ციფრული მაჩვენებელი, ესეთი კარგი მონიტორი, თავის წლებში მამობოღონდ, head-up display-ც მაქვს, ყველაფერი მაქვს, რაც იმ მომენტში თანამედროვე ავტომობილისგან შეიძლებოდა რომ მოგვეთხოვა და შეიძლება რომ დღესაც რაღაც ავტომობილებში იგივე საფასო კატეგორიაში არ გქონდეს.
სატარებლად მართლა ძალიან სასიამოვნო ავტომობილია. რაც უფრო თბება და ხურდება, კიდევ უფრო სასიამოვნო ხმები შემოდის. რაც მომწონს ამ მანქანაში არის ის, რომ ამერიკულისგან მაინც ელოდები, რომ აურთულად დასამორჩილებელი მანქანა იქნება და რომ საშიში მანქანებია სამართავად და ძალიან ბევრი ვიდეო არსებობს, რომ მუსტანგები ხალხში ვარდება, ან გზიდან ვარდებიან ხოლმე მეორეში რორთავენ მაგ დროს. აქ ეგ არ ხდება. ეს არის საკმაოდ დაბალანსებული ავტომობილი, საკმაოდ მარტივი სამართავია, კარგი გასართობია, მაიმუნობებში კარგად მოყვება, მოსახვევიც კარგად უჭირავს და დღეს უკვე შეგვიძლია დაახლოებით $25,000 შევიძინოთ ეს ავტომობილი. შეიძლება უფრო იაფადაც მოახერხოთ, გამართლებაზეა, შეიძლება ცოტა ძვირის გადახდა მოგიწიოთ, რადგან უკეთესი კომპლექტაცია ან უკეთესი მოდელია არჩი. აია თავის ფასში მართლა ერთ-ერთი საუკეთესო ვარიანტია, განსაკუთრებით იმ ადამიანებისთვის, ვისაც ტურბო ძრავები და ეს რაღაც პატარა ძრავები არ მოსწონს და ეს ჩუ-ჩუ ხმების გარეშე, აი ესეთი ნამდვილი როხ-როხა მამაკაცური ამერიკელი ვისაც გინდათ, არის ერთ-ერთი საუკეთესო ვარიანტი. გარდა ამისა, გამოიყურება ძალიან კარგად. ყოველთვის ცდილობდნენ, რომ ცოტა სუპერკარებისკენ წაიყვანათ კორვეტი და უბრალო სპორტკარზე უფრო განსაკუთრებული და მიმზიდველი ვიზუალი ქონოდა. ცერვაში ეს მართლა მოახერხეს, მაგრამ ცერვას ვიდეოში ვისაუბროთ. ვიზუალურად ნამდვილად ერთ-ერთი ყველაზე დახვეწილი კორვეტია, მიუხედავად იმისა, რომ მე C6-ის მოყვარული ვარ. აქ ყველაფერი არის უფრო თანამედროვე, უფრო აგრესიული, უფრო წახნაგოვანი და უფრო ისეთი, როგორიც ამ ავტომობილის ხასიათს უხდება. ყველაფერს ეცადნენ, რომ აი ეს კორვეტის ლოგოზე ფრთების სტილში ქონოდა ვიზუალი. ამ ავტომობილზე ყენდება ლამბოს ფარები, ლამბოს სტაილ ფარები, წინას და უკანას და ძალიან საინტერესო ვიზუალი ეძლევა ხოლმე. ეს ნუ ამერიკელია და იმიტომ აქვს, მაგრამ ჩემი აზრით უხდება. ჭრილები ასევე ძალიან უხდება და მეტ აგრესიულობას თენს ავტომობილს. ფასტბექია, სახურავი მოდის და ბოლომდე უკანა ბამპერამდე გადმოდის, ძალიან უხდება. ეს დაქტეილით ძალიან უხდება, რომელიც სხვადასხვა ვარიანტი შეიძლება შეგხვდეთ, იმიტომ რომ ხშირად ცვლიან ხოლმე ამ დაქტეილებს. უკან არის სტანდარტული მაშუქები. ამ მანქანას შეღებილი აქვს უკანა ბამპერი, ძარის ფერში ძირითადად აქამდე არის შავი. ეგ უკვე თქვენ გადაწყვიტეთ, როგორ უფრო ჯობია. მე ვფიქრობ, რომ ძალიან უხდება ძარის ფერში როა. 4 გამშვების თავაკი, ასე ვთქვათ, ძალიან უხდება, ძალიან აგრესიულია. კორვეტის ლოგო წინ გვაქვს ქრომში, აქ გვაქვს შავი ფერის, იმიტომ რომ საბურავის ტვერი რომ დაედება, არ დაეწყოს. და მაინც ლამაზად გამოიყურებოდეს, აი ეს გათვალეს. ეს შავი აქცენტები ყველაფერი ძალიან უხდება. რაც არ მომწონს არის ეს ქარხნული დისკი, რომელსაც ეგრევე შევცვლიდი და ამის პატრონიც აპირებს სხვათა შორის და ამის პატრონს რაც შეეხება, დავით, ძალიან დიდი მადლობა, რომ ეს ავტომობილი გვანდე და გვათხოვე. ასევე დიდი მადლობა მათეს და ასევე დიდი მადლობა ნიკას, რომელიც წავიდა უკვე თავის 25 მანქანა ყავს მოსავლელი. სახურავზე გეუბნეოდით, რომ ერთი კაცით შეძლებს ამ სახურავის გადახდას და ახლავე თქვენ მანდ იყავით ერთ წუთი, ახლავე გაჩვენებთ როგორ ხდება ეს პროცესი. ერთი ღილაკი გვაქვს, რომლითაც ვხდით საბარგულს. შემდეგ უნდა გავხსნათ 3 ბრეკეტი. საბარგული უნდა ავხადოთ, რადგან მარტოები ვართ და ერთ კაცსაც შეუძლია ეს თავისუფლად, არის აუცილებელი, რომ ვინმე ყავდეთ დამხმარე, რომ არ დავაზიანოთ და თავი დავისვიოთ, აი ესე ავწიოთ, ძალიან მსუბუქია და უკვე აი ესე შეგვიძლია შევაცუროთ უკან. დაკოქილზე არ უნდა აქნათ, იმიტომ რომ შეიძლება ფეხები მიგეწვათ და ჩაჯდა უკვე თავის ადგილზე და ჩვენი კუპე გახდა უკვე
კაბრიოლეტი დაუძახოთ ტარგა, Porsche-ს დავესესხოთ ეს ტერმინი, გახდა ტარგა და უკვე ბევრად უფრო მიმზიდველი და უფრო ეგზოტიკური გახდა ეს ყველაფერი, რადგან გადახდილი სახურავის შეგრძნებებით ემატება იმ ყველაფერს, რასაც ეს მანქანა იწვევს. კარს როგორც კი გამოვაღებთ, უზარმაზარი წარწერა Corvette. ამ ავტომობილზე Chevrolet-ის ლოგო საერთოდ არსად არ გვხვდება. Chevrolet-მა ცალკე დაბრენდა Corvette. ეს არ არის Chevrolet Corvette, ეს არის Corvette C7, ანუ C7. საბოლოო ჯამში მოკლედ თუ გაქვს 20-დან $30,000-მდე, გინდა ისეთი მანქანა, რომელიც ყველგან და ყველას ყურადღებას მიიქცევს, ექნება ძალიან დიდი ხმა და ამ კანონის გადამკიდე სულ პატრულთან გექნება ურთიერთობა, იქნება სწრაფი, ადეკვატურობის დონეზე, იქნება საკმაოდ ძლიერი, ეგეც ადეკვატურობის დონეზე, მაშინ გრჩება ერთი ვარიანტი Corvette. თუ მაინც და მაინც 4 სავარძელი გინდა, მერე უკვე გადადიხარ muscle car-ებზე, Mustang-ზე, Camaro-ზე, Challenger-ზე და ასე შემდეგ და მაგ ავტომობილების ვიდეოებში მოგიყვებით. და ინტერიერზე სანამ ორი სიტყვით გეტყვით, მინდა რომ დიდი მადლობა გადაგიხადოთ პირველ რიგში თქვენ, ვინც იწონებთ ვიდეოებს, გვიწერთ კომენტარებს, არხი გაქვთ გამოწერილი და თუ ამ ყველაფერს არ შვებით, რას ელოდები, გამოიწერე არხი, მოიწონე ეს ვიდეო და კომენტარებში გაგვიზიარე შენი აზრი ამ ყველაფრის შესახებ. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო Arreon საქართველოს, რომ ძალიან კარგი სურნელებით გვამარაგებს. მადლობა მინდა გადაუხადო Carline Auto Imports, რომელთან ერთად ძალიან საინტერესო ავტომობილი მომყავს და დაახლოებით ერთ კვირაში უკვე საქართველოში იქნება და ძალიან მალე გაჩვენებს და კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ჯერ კონკრეტული მოდელი არავის გამოუცნია. იყო ძალიან ახლო პასუხები, მაგრამ კონკრეტული მოდიფიკაცია არ დაფიქსირებულა კომენტარებში. დიდი მადლობა მინდა გადაუხადო Leader Motors, სადაც Carline-დან ჩამოყვანილი ავტომობილები შეგვიძლია მივიყვანოთ და გავაკეთოთ ძალიან მაღალი ხარისხით და საკმაოდ ადეკვატური ტარიფებით. ახლა კი ინტერიერს რაც შეეხება, აქ ყველაფერი განსაკუთრებით უკვე LT3-ში, რომელიც არის ყველაზე მაღალი მოდიფიკაცია, არის ყველაფერი საკმაოდ მისაღები ამ ფასში. სასიამოვნო ვიტყოდი, იმიტომ რომ ნაპასტყავით არის დაფარული ის ყველაფერი, რამაც შეიძლება დაბალ კომპლექტაციაში გაგვაღიზიანოს, ასე ვთქვათ. კი არის გამოყენებული პლასმასი, მაგრამ არა უშავს ამერიკელია და ვაპატიოთ თავი ამ ბოლომდე პლასმასი ამთლიანი მანქანა. გვაქვს სავარძლების გათბობა, სავარძლების გაგრილება, ორდონიანი კლიმატ კონტროლი. სავარძლების ორი ვერსია არის ამ მოდელებზე ხელმისაწვდომი, ეს არის შედარებით კომფორტული სავარძელი, არის ამაზე სპორტული ვერსიაც, მაგრამ ჩემი აზრით არ არის საჭირო ამაზე სპორტული სავარძელი, იმიტომ რომ ძალიან კარგად გიჭერს, ყოველდღიურობაში საკმაოდ კომფორტულიც არის. უკან საკმაოდ დიდი სივრცეა, თუ სახურავი არ გვაქვს მოხსნილი და ბევრ რაღაცას ყოველდღიურობაში ძალიან მარტივად და ესე კარგად ჩავტევთ. ყველაფერი არის ჩემსკენ მოტრიალებული, ყველაფერზე მიმიწვდება ხელი და საბოლოო ჯამში ძალიან სასიამოვნო გარემო იქმნება. Bose-ის აუდიო სისტემიდან კი ძალიან კარგი ჟღერადობა ისმის. C7-ში რაც არის ყველაზე მეტად გამოსწორებული, წინა მოდელებისგან განსხვავებით, განსაკუთრებით გამოვყოფთ C6 და C5, იმიტომ რომ C4-ს და ქვემოთ არც მოეთხოვებათ. ინტერიერში შეიმჩნეოდა ხოლმე ჭრიჭინი, რაღაცა დეტალების ნელ-ნელა მოშვება. C7-ში ეს ყველაფერი უკვე გამოსწორებულია და საკმაოდ კარგად არის, ასე ვთქვათ, აწყობილი ყველაფერი. აწყობის ხარისხიც უმუშავიათ. ძალიან მალე შემოგთავაზებთ C8 Corvette-ს, სადაც უკვე ვისაუბრებთ ამის შემდეგ რა გაუმჯობესდა და რა შეიცვალა. ახლა გთხოვთ, კარი მომიხუროთ და მომავალ ვიდეომდე. კინაღამ ჩაეხუტნენ ერთო, კინაღამ ფოტოები გაცვალეს. შენ მოგებაში დარჩებოდი, მეგობარო. ნა? გაზი. რა ცოტა უფრო აგრესიული გამიკეთე და მომწონს. ცოტა უფრო აგრესიული გამიკეთე, თუნდაც ერთად შემიძლია და მომწონს. თავიდან ალბათ ეგ განსხვავებაც მაგიტო არის, რომ ბევრ არჩევანს ერგებიან. ვიღაცას Corvette არ უნდა აგრესიისთვის, რაღაც 70 წლის ასაკში უნდა. ან ვიღაცას უნდა იაფად Corvette, მოდი ესე ვთქვათ რა, იმიტომ რომ ზემო და ზემოთ რო ადიხარ და Zinolexზე რო ადიხარ უკვე 50,000-ს უკვე 60 და 70,000-ში თავის საქმეს შვება. დაბოლოება თუ რა დავარქვათ ამას. გლუშიტელი. საღოლცვა. მოვიდა. არ ვართ მიკერძოებულები, BMW მაგარი.
არა, ისედაც ყველას BMW-ს ტიკი გოლი ვარ. არა, Porsche-ს მე არც ერთი არ ვარ ვიჯაჭული.